კიდევ ბევრნი გავლენ, იცი, ხანები. კიდევ ბევრჯერ შეიცვლება დროება. მენატრება ჩემი სოფლის ჭალები. ვაზისათვის შავი მიწის მოძეკვა. ცივი დღენი, ბუხარი კი ფარადა. თუნც კი სუსხი, ძვლებგამტანი მაინცა. მუდამ მიჯდა ვიღაც პაპა კართან და მათუსალად ქცეულიყო ლამისა. ხილის კვირტი, იშვიათი მადნები საქონლის ხმა ისმოდა ქნარისად. უბნის თავში მოთამაშე ბალღები არ მოვიპარა, მხოლოდ ხელი წამიცდა. შოთის ბებო, წოდებული კალატოზად, შოთის მცხობი თვალის ფორმის მარისა. ხორბალი კი იმის შემდეგ აღარ მომკვდა, როცა ბებო იმ ქვეყნურად წავიდა. ვენახში კი მოფუსფუსე მკრეფავნი, აქეთ კაცნი, ნადიმისა მმართველნი. ხალხო გეყოთ, სადაცაა მზე ჩადის, შევიქციოთ თავი თავშესაქცევით. მენატრება ჩემი სოფლის ღელე და შეიცვალა რა ხანია დროება. ხვალე ჩავალ, ზეგე ჩავალ, მერე რა? დრო ქირქილებს, არ ვინ არ გელოდება.